ომის გან დაზარებული სოფელი, სოფელი კარბი, რომელიც დაზიანდა მთელი მოსახლეობა, შემოვიდა მასალა დიდძალი, ზოგს გამოუცვალეს, ზოგს ისე დატოვეს. თავანთები ყველაფერი გაარემონტეს, 10-12 ოთახები, თუ ძალიან გეინტერესებათ, მოდით და შეამოწმეთ. 19300-დან, 300 ლარიდან, Ozati procenti una muersna im companias, Romoli companias, am tankas, est am sahlis, isimasaknarakia. Agretroa gageta. The Ozati procenti romitres, meutari machine. Ozati procenti rogamova protometki, vera presor gavaketep, cham sahshima tankitmetki. Vardela shuligo, mere chemizmas alda prosolat mesachiavi. Ბიძინაშვილი და თეოდორაშვილი მოხვდნენ. Გაკიცხა, გაუკიცხია უპროსტურად, რა თქმა უნდა, ფერიარ გაკეთდა გამსახლდაო. Და ამის შემდეგ ჩემს ძმასთან მოუვიდათ ჩხუბი. Თავის შერყევა ჰქონდა სამთავროში გასინჯეს. Რატო უთხრა? Კი, რატომ მოიყვანეო რა?